გამარჯობა. ვიწყებ გაკვეთილს ქსოვაში. ჩვენს მინდა გასწავლოთ ქსოვა რეზინა 2-2-ზე. რატო ქვია 2-2-ზე? იმიტომ რომ 2 წაღმა და 2 უკუნა. ასე ვიწყებ ჩვეულებრივად. ხალხებში გვიჭირავს ძირები. ერთი ბოლო ძაფის წერზია გადმოტარებული, მეორე საჩვენებელ ფიქრს. იმუშისთვის ავკრიფავ რამდენიმე თვა. ამ ნაქსოვით ქსოვენ სარფებს, კუდებს, ულოვერებსაც. Materialos, cuatro de tres. Esto está ligado a vitano curso, ¿verdad? Ori u coma. Ori tagma. ამ ქსოვას კარგად რომ ისწავლეთ, მოდი შეგიძლიათ თქვენ მოიფიქროთ, მაგრამ უკვე შეგიძლიათ 3 უკუღმა 3 წაღმა, ან 2 უკუღმა 3 წაღმა და ასე შემდეგ. და ამ მრავალფეროვნად ქსოვი. როცა გაიცახეთ ქსოვაში, მე უკვე თქვენ თვითონაც მოიფიქრებთ ახალ-ახალ ქსოვებს. ახალ-ახალ უზორებს. Thank you.
მომდევნოს. ახლა უკვე დავხურავ ფლეს და მიყურო. პირველი ძვალი ესე გადაგვა. და როგორც მიჩვენებ ძვალი, უღუღმა ძვალს მიხვდა. უღუღმა და დავხურავ. Дагма космос тут дагма. Ესე ეს არის ნაცნობი 2-2-ზე. დაგვიდი როგორია? Ასე წაიგეთ ეს ემთიდობები. Ახლა შეხვედრამდე. ახლა მიდით.